მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელი ჩანაწერით უნდა განვიხილოთ Redmi-ს კურსასმენები. შეგახსენებთ ასევე არხის გამოწერას, ხოთ გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი. მინდა შევეხო იმას, რომ Redmi გამოუშვა ძალიან კარგი კურსასმენი, საკმაოდ ბიუჯეტური, რომელიც ფასდაკლებით დაახლოებით 60 ლარი ღირს ერთ-ერთ მაღაზიაში. მე მაქვს გადაღებული ჰოკოს AirPods-ებიც, დაახლოებით 2 წელზე მეტი გავიდა. ის მუშამდგომარეობაში და კარგია. უბრალოდ ერთი მინუსი ჰქონდა მაშინაც აღნიშნე, რომ საუბრის დროს არ გამოგადგებოდა. ამ ყურასმენ შემთხვევაში საუბრის პრობლემაც მოხსნილია. შეგვიძლია ვისაუბროთ უპრობლემოდ და გაიგოს, ვისაც ვისაუბრები ძალიან კარგი ჩვენი სიტყვები. ასევე აწყობის ხარისხიც ყურში რომ კომფორტულად იჯდეს Apple-ის დიზაინი და ასე ვთქვათ, ხარისხი შენარჩუნებული აქვს ამ ყურსასმენს. Xiaomi-მ გამოუშვა ისეთი, რომ ასე ვთქვათ, კომფორტული და ბიუჯეტური ყოფილიყო ყველასთვის და ხელმისაწვდომი. კომპლექტაციაში მოყვება ინსტრუქცია, Type-C დამტენი და სხვა მეტი არაფერი და ასე 2 წლიანი გარანტია აქვს, აქ როცა შეიძენ. მხოლოდ სერვისი ოღონდ. გავტესტე, საკმაოდ კარგი კარგად მუშაობს, ხანგრძლივობაც კარგი აქვს ელემენტს, პლუს მიღებაც კარგი აქვს და მუშაობს იდეალურად. რა შეეხება ჰოკოს, ისე მუშამდგომარეობაში უბრალოდ პატარ-პატარა ხარვეზები აქვს მუშაობის დროს, რადგან დაძველდა ახლა 2 წელზე მეტი ესე ბიუჯეტურ ყურსასმენზე, მე მგონი საკმარისია რომ იმუშაოს, მაგრამ მუშაობს ისე. შეცვლის პრინციპი ის იყო, რომ პირველ რიგში მიკროფონი უარგავდეს და ხმა ისმოდეთ ჩემს ძოს საუბრობ და მეორე ის, რომ ხანდახან თავის თუ უკავშირდება ქეისთან ამუღებლად, ასე ვთქვათ, ჰოკოს ყურსასმენი, რაც ძალიან დიდი დისკომფორტი იყო და ამიტომ შევცვალე. თორემ დანარჩენი მუშამდგომარეობაში ორი ყურსასმენი მუშაობს და რაც შეეხება Redmi-ს, არის ძალიან კარგი ხარისხითაც, ჟღერადობითაც და გირჩევთ რომ შეიძინოთ. გამოიწერეთ ჩემ YouTube-ში.